არაბულების გვარის ძველი და ახალი თაობის პოეტების შემოქმედებისადმი მიცნული კრებული გამოიცა. 14 პოეტის ლექსები გიორგი არაბულმა შეკრიბა და ერთ წიგნად გააერთიანა. კრებულის არაბულები პრეზენტაცია ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიმართა. პრეზენტაციაზე მხატვარ ბერტი არაბულის ნამუშევრების გამოფენას მოეწყო. ამ წიგნის შექმნის მთავარი მიზანი არის ამ ავტორების ხელახალი აღმოჩენა, ახალი ავტორების გაცნობა და კითხველი, ვისაც უყვარს პოეზია, მით უმეტეს ვისაც უყვარს ხევსურული პოეზია, ის მისთვის იქნება ძალიან კარგი საჩუქარი. აი ამ წიგნში აქ ძალიან ბევრი ნიჭიერი პოეტია, ნიჭიერები არიან ძალიან აქ. ახალგაზრდებს საინტერესო ჩანან, მე მათ მინდა მიულოცო და ვუთხრა რომ უნდა იმუშაო და უნდა იქცეთ. ლექსის მწერლებად კი არა, მხოლოდ პოეტებად.